იწება გადაცემა გიორგიი და მე მისი წამყვანი ვარ გიორგი. დღევანდელი ჩვენი სტუმარია კახა აბუაშვილი, იგივე კაბუ. გამარჯობა. გამარჯობა. რაშვები, როგორ ხარ, როგორ ხარ? კარგად ვარ, არა მიშავს, რა. მართ, შე როგორ ხარ? ეჩი, კევი ხო არ გინდა? დიდი მადლობა. ეს თმა ის იყო რა ქვია. პარიკმახერი არ იყო გუშინ თუ რა და გადამეპარსა და რატო კაცო? პროსტ იმ ა და დააშავა თმა. შენი რა დგა გემრიელოც. აი კახა მსახიობიც ხარ და მომღერალიც. მსახიობი უფრო. მომღერალი არ ვარ. ნუ მე ვიტყოდი რომ მსახიობიც ხარ და მომღერალიც. კარგი შენ ეგრეც თქვი ეგრე იყოს. და ანუ ორ კურდღელს ერთად დასდებ რა, ხო? შეიძლება არ არის გამორიცხული. მეც დავდივ კი რა თქმა უნდა. გამაინტერესებს ისე ამ კურდღლის დევნაში ხო არ შემოგეწერა დაიღალა კაბო. არა, მე ხეყურე რა ხდება. ეგ პირობითად დაიღალა, რაღაც ფიზიკურად კი დავიღალე. მაგაზე არ არის, სხვა რაღაც სხვა დაღლაზია საუბარი და ხო. რაღაც ფიზიკურად არ. ეხა შეიძლება დავიღალე ცოტა და ძრო გავიდა მაგრამ ისე მაინც არ დავიღლები რომ რაღაცა ისე დავიღალო რომ გავჩერდე. ხო ხტები? არა, არა, მესმის და ისე ანუ დაიღალა კაბუ 11 წლის წინ გაქვს დაწერილი და მაგის მერე კიდე 1000 რაღაც მოხდა შენს ცხოვრებაში და ეხლა ხალხი ხო არ უნდა ელოდოს და იქან საკაბუს ან დაასვენეთ კაბუ ან დაჩაზეა კაბუ ან ტვინი მოა კაბუს ეს დედა ა ნუ იძაბები შენ არ დაიძაბო არ გინდა არაფერი არ მომიო მე არ სწვინი მომ აი ისვინი რა პოზიციაში ერთი წამი ჩვენი დღევანდელი გადაცემის სპონსორი სანდომი არ არის, მაგრამ შეგიძლიათ წახვიდეთ მაღაზიებში, შეიძინოთ ჩვენ არ შეგვიზენია და ჩვენ გადაცემას გავანგრძელებთ, ხო? თუ შეიძლება თქვენის ნებართვით. მე მაქვს ნანახი შენი გადაცემები, წინა გადაცემები და ესე ისეთ მანერით არ ახერხებდი. ეხლა თუ ხეთ მანერით. არა, მე არ ვიყავ. სხვას მეყავ. ოკეი. კარგი, კარგი, კარგი. კახა. ხო. Snoop Dogg-ი, Eminem-ი და Jay-Z-ი რო საქართველოში დაბადებულიყვნენ. შენ სად იმუშავებდი? სპარში, ორნაბიჩში თუ ნიკორაში? მამა ეგენი ხა აქ რო დაბადებულიყო, ნუ ეჭვილი ან დიდი ღმელები იქნებოდნენ ან დანელები, ან ვაშლიჯველები. ან შეიძლება ვარკეთილელები ყოფილიყვნენ. ეგენი ხა რავი მუშაობით ეგენი არსად არ იმუშავებდნენ. და ლუძზე გაეგზავნებოდი ხოლმე? მე საერთოდ შესაბამისად მე თეატრში ვიმუშავებდი მაინც. ანუ მაინც ანუ ეხა თეატრში მუშაობ და რამე ხო? ეხლა არ მუშაობ მაგრამ როცა იყო ხო მუშაობდი. ო, ისე თეატრი მოსულა ხო ჩვენში? ჩვენში ვინ ჩვენ ვიდარებს ჩვენ? ჩვენ ვინა ვართ? ჩვენ. აა, ეხლა რა? მე მსახიობი. არა. ну დაბადებიდან არა, მაგრამ ну როცა იყო გავიზარდე, მე ხო დავიბადე, მე გავიზარდე, ჩავმიყალიბ და აზრი რომ უნდა ყოფილიყო მსახიობი და გავხდი მსახიობი. ясно. მორჩა. შემოგეულა შენ სიმართლეში. ჰა. ოკეი. აბსონ. რა მაინტერესებს იცი? აი, დღესდღეობით ჰიპ-ჰოპი ხო საკმაოდ პოპულარული გახდა და შენი აზრით რამ გამოიწვია ეს ყველაფერი და აი ვინმე ხო არ გამოარჩევდი აი რომ მოგვიყვეთ აახლოებით ჩვენს მაყურებელს? რა გულად გამოარჩევ და მაგარი ბავშვები გაიჩნენ ახლა ძალიან კარგები. აა და მაგან გამოიწვია ჰიპ-ჰოპში ამხელა ცვლილებების ცვლილებები უბრალოდ რა. იქ ზაზარი იქ მეურნე არიან, ახლა რომ ჩამოთვალო რაღაც უნდა გამოჩეს და მაგრად არ მინდა რომ რაღაცები გამოჩეს რა. აა ძალიან მეურნე არიან, ვინც რაღაცა ამინც ქმნის დღესდღეობით ჰიპ-ჰოპის ჰიპ-ჰოპ კულტურაში. ხო და რა ვიცება? ვა. ზოდა გმართინა, სად შემოსკუპებულ ხარ მან? არა, პროფესორ, ამეთქი უბანში ვარ. ვა, ეგ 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 რა არის?
ეს რა, ბიჭო. მოგეთხარი, კაი ბიჭობა მეთქიდო. კაი ბიჭობა. კაი ბიჭი, კაი, ეხ შენ კაი ბიჭი ხარ? კაი ბიჭი. კაბუ, აი. არ მინდა სპასიბა, სპასიბა ბრატ, მაგრამ არ მინდა. ოდიში, აა, ცოტა რაღაცნაირი კამანდა ეხლა ავიყვანე ყველა ვაფშე. ეგ რა არის, ორი ბლოკნოტია? არა, ეს არის ეს. ადრე სკოლაში რო დავდიოდით ხოლმე და რო გადავაკრავდით, ეგაც გადაკრო. შეგნიდან შავია ეს. არ გინდა მოაძრე ეგ შავი მოაშორი რაში პირდება. ეს კაი ფერები. არ ზრება ეს, ეს არის. არ ზრება, ბრა. აჰ, ოკეი, ოკეი, კარგი. აი, კაბუ. ესე რაც არ უნდა თქვათ, ხო, წარმატებულ ადამიანად იჭლები, მაგრამ შენი წის პატრონს ბევრად მეტის მიღწევა შეეძლო, ამიტომ ამის კომპენსაციისთვის გვაქვს რამოდენიმე იდეა. რითიც შეგვიძლია გადაფარო ეს ყველაფერი, შეგვიძლია არა, შეგიძლია უფრო გადაფარო ეს ყველაფერი და რამოდენიმე შემოგთავაზებ. აი მაგალითად გაწევრიანდი ჯგუფში ახაბერი და ხანუმები. და იქნებით ორი კახაბერი და სამი ხანუმა, ანუ ფულ ჰაუსი რა. არ ვიცი რა, შეიძლება ეგეც არ არის გამოწ. ცუდი არ იქნებოდა. თუ იქნებოდა ცოტა ისეთი რაღაც ფსარფიანი და ფულიანი, შეიძლება და გაკეთება მაგების. მინდა რომ ჩვენ ვაყურებელს. შეიძლება. მოშინა. მანდო დაჟე გაიტანე მე გოგოები. კახა. ხო. მინდა რომ ჩვენ მაყურებელს რაღაც რჩევები მისცე, ფილმების ხრივ, რაღაც ისეთ ფილმებს რო უყურონ, რომ ცხოვრებაში რაღაცა ისწავლონ და ცოტა წინ წაიწიონ და ასე შემდეგ და კუნფუ პანდა તો ძალიან მაგარი შრეკი. იქ არის რაღაცები, მონსტრების კორპორაცია, ნუ რობოტები. რაღაცები არის, რაც შეიძლება ბავშვებმაც ნახონ, შეიძლება კი არა და უფროსებმაც უნდა ნახონ და რაღაცები არის იქ პატარა-პატარა მომენტები, რაც შეიძლება დაინახო აქ შენ ცხოვრებაში, ან ვიღაცის ცხოვრებაში და თქვა რომ ვა. კაი, ხადავ, ხო? არა, არა. აუცილებელი არ არის ადამიანი ამერიკას უყურო რა. და იმაზე აქ მაფიოზებს და ფილმებს. ვაფშე მაგას დანანიშნოსაც რაღაც ცოტა გართობა მოგინდება ადამიანს, მაგის შეიძლება ჩართო უყურო, მაგრამ. ხე ხო კაბუ ხარ? მე კაბუ ვარ. აი, ერთი წამი, ალბათ სიურპრიზი გვაქვს ერთი შენთვის. ხელი შეულებო. აი, ესეთი რაღაცა, რავი, აბა რა რას რა ხელი შეულება ჭირდება? აფა ჭირდება, მაგრამ დაჭრა. აი, მე დეფი თუ გაკ. ერთმა დაჭრა. აი ესე, მარილი, მარილი გა? ანუ და მარილი. აი ესე. ეგრე დაჭი. ეგრე რა გამ. ოი, ესე. ისე ის არის რა ქვია. აქეთ დავდე. დადე, რადგან რომ დანაგაწევთ. ეგალ სტარი აზრი. რომ მე შეიძლება რაღაცები ტიტლები არ შევჭამო, რაღაც ესე ვიარო და სტარი აბსოლუტურად რაღაცა ცუდი იმიჯი, რომელიც რაღაც აიდანაც ამაკერეს რა. სხვა სხვა ადამიანთან საუბრობ. ჩემს ფასს შეიძლება აი, ხო სიურპრიზია შენთვისაც. აი, როგორ ჩვენ გონია რომ სიურპრიზი გამიკეთებ, ისე გავიკეთე ამას. აი, ხო. ხო? აუ, აბა თავიღალე. ხო, რა მოიძრე ეგ რაღაცა, ნუ. აჰა. თუ ვისაუბროთ რაღაც ხელოვნებაზე, რაღაცა მანერით, რომელიც გაქვს. დახვეწილი რაღაცნაირი კარგი. გენაცვალე მაშინ. თეატრში დადი ხა? ჰა? თეატრში დადი ხა? ნუ, და ხა როც აღარ მიწევს, ხა? გამომასწორებ. ო, ისე იცი, მე 97-ში ვარ დაბადებული და შენც რა 97-ში გაქვს პირველი სიმღერა გამოშვებული და სტოპრატოქია? და მაგარია. მაგრამ სტოპრატოქია მე როცა დავიბადე მაგ სიმღერას, ეგ ცოტა. არა, მაგრამ არ არის ხო კავშირი ეს არის. აბსოლუტურად. აბსოლუტურად არაფერ კავშირი არ არის. არ თოე ვაფშე. ო, კაი, მაშინ ერთი რაღაცის თქმა მინდა რომ ჩვენი გადაცემა საკმაოდ კაცთმოძულე გადაცემა, მაგრამ არც ერთ სტუმარს არ უშვებთ ხოლმე საჩუქრის გარეშე და გვინდა რომ როგორც ზევით აღვნიშნეთ შენს ერთ-ერთ სიმღერაზე მაგასთან დაკავშირებით გადმოგცეთ ერთი საჩუქარი. მოდიალა. აი ეს სკამი, რომელზეც შეგიძლია ჩამოჯდე ხოლმე და დაიღალა კაბუ იყოს დასვენებული კაბუ, ან ჩამომჯდარი კაბუ და ასე შემდეგ. მიბადეთ ადამიანებს.
ხო და ნუ არ გეუბნები პირდაპირ, მაგრამ შეიძლება რომ ჩამოჯდები და დაწერ ტრეკს, შეიძლება ახსენო ჰამაკი. ამის მერე გპირდები მაკაცურად. რო? ნუ ყველგან გახსენებთ კიდევაც და რა თუ დამაში დაგწდებთ აკავარ. ყოველთვის. ბიჭო, არა და მე სულ სხვა რაღაცას ველოდებოდი და რა მეთქი ბოლოს რაღაც წავიძაბებით თქო და რაღაცა და აი რა თავიცი აბა ხალხო დიდი მადლობა ვინც ვიყურებდით და გამოიწერეთ ჩვენი ახი და ასე შემდეგ და დაგემშვიდობებით რა კაბუ გაიხარე ჩემი ძღარი გაიხარე ორდინალურია რომ გადაცემას იწყებს YouTube-ზე რომ გადაცემას იწყებს YouTube-ზე რომ გადაცემას